მოგესალმებით. მე ვარ ხათერინა და ეს ჩემი არხი YouTube-ზე ორქიდეების შესახებ. ნუ გაგიგვირდებათ ახლა რა კი ეკრანზე ხედავთ ხის კერკს, მერქანს და ეს შემთხვევითი არ არის. ეს არის ფიჭვის ხე და ფიჭვის მერქანი. ფიჭვის კერკი ესე რომ ვთქვათ, რომელიც ძალიან ძალიან სასარგებლოა ჩვენი ორქიდეებისათვის და სწორედ ფიჭვის კერკისაგან უმეტეს შემთხვევაში ამზადებენ ორქიდეების სუბსტრატს. ორქიდეებისათვის სხვადასხვა კერკი გამოიყენება, ამბობენ რომ ძალიან კარგი არყის ხის კერკი, ასევე გამოიყენება მუხის ხის კერკი, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში, როგორც წესი, ჩვენ ხვდებით ხოლმე ფიჭვის ხის კერკში ხანდახან არის გარეული ქოქოსის კაკლის გრძელი ბოჭკოები, ხანდახან სხვა ტორფი და ასე შემდეგ, ან სფაგნუმი, ან სხვა ხავსი, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს არის ფიჭვის ხის კერკი. როდესაც ჩვენ ორქიდეებს გადავგავთ, კარგი იქნება, თუ ხელთ გვექნება ახალი მასალა, შევიძენ, მაგრამ თუ ეს საშუალება არ არსებობს, მაშინ როგორ უნდა მოიქცეთ? მე ხარ ვიმყოფები ჩემს სახლთან ახლოს პარკში. თქვენ შეგიძლია იგივე გააკეთოთ ტყეში, პარკში, სკვერში, იქ სადაც ფიჭვის ხეები დგას. და კადრში ხედავთ მიწა, სადაც ყრია წიწვები, არის მცენარეები და პლუს დავინახე ხის ქერქი. როდესაც მე გადავწყვიტე, რომ თვითონ დამემუშავებინა სუბსტრატი, ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა, ესე დასკვნამდე მივედი, რომ კარგი იქნება და შემდეგ ეს ჩემი დასკვნა გამყარდა სხვადასხვა რეკომენდაციებით, რომ ძირიდან ავკრიფოთ ხოლმე აი ასეთი ხის ფიჭვის ქერქები. უფრო თხელია ეს თხელებსაც ნახავთ, ესეთი ფურცლებივით, ესენი არ გამოდგება, რადგან როგორ ვთქვა, მტრად იქცევა და პირიქით ორქიდეებს ცუც სამსახურს გაუწევს. აი ესეთი ხის ქერქები, რომელსაც შემდეგ ნახევრად დავამტრევთ და რატომ ჩამოვარდნილი. ფიჭვის ხე ეს ქერქი მოიცილა, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ეს აღარ სჭირდება და მასში ან საერთოდ არ არის, ან ძალიან ცოტა ფისი და სხვა მსგავსი ზეთოვანი ნივთიერებები. ჩვენ შეგვიძლია ავკრიფოთ ან ძირიდან, ან მოვაცალოთ ხის ქერქს. ახლა ძალიან ბევრია გამოშვერილი, მაგრამ მეგობრებო, თუ არ ძვრება, ჯობია, რომ ძალა არ დავატანოთ და ძალით არ მოწყოთ. აი ახლა მაგალითად ჩამოვარდა გადასარევი. ეს უკვე არის თითქმის მზა მასალა. მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით, გავასწორებ ფოკუსს. აქ არის რაღაც თეთრი ხავსივით. ამისგან რა თქმა უნდა ეს უნდა გავათავისუფლოთ და არსებობს მთელი რიგი რეკომენდაციები როგორ. მაგრამ მაინც ახლა გადავალ მერქნის შერჩევაზე. მაშინ გამოდგება ფიჭვის ხის ქერქი, თუ ფიჭვის ხე არის ან მოჭრილი, ან გამხმარი, ან გამომშრალი. ქერქი უნდა გამოშრეს და ამ შემთხვევაში არის კარგი. ანუ მწვანე ხიდან ამის სიაძრობა მაინდამაინც სასარგებლო არ არის. სამწუხაროდ თუ ხე გახმობისკენ მიდის, ახლა ვეცდები რომ გაჩვენოთ, აი ამ მდგომარეობაში ეს ფიჭვის ხე, რა თქმა უნდა, ესენი გამოსაყენებელია, ძალიან ადვილად ცრება. თუ ადვილად არ ცრება, მაშინ ზოგია რომ ძალა არ დავატანოთ. კიდევ ერთი პატარა ფრაგმენტი მინდა ჩავწერო. ახლა თქვენ ხედავთ ნაპრალს. ეს არის ისე ფიჭვის ქერქი. შევისდებ თუ აძრა არ ცრება, ამიტომ ძალას არ დავატან. და ჩემი წარმოდგენით სად იზრდება ორქიდეა. აი ეს არის ნაპრალი. Ну, ფიჭვებზე ორქიდეები არის ძებიან, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ხეებზე როცა იზრდებიან, ეს ახლა სუროა და ეს სუროს პრინციპით არის ორქიდეაც. ესე ხის ნაპრალებში ფესვები თემაგრება, აი დაახლოებით ამ ადგილებში ზოგი აქვს საჰაერო ფესვი და აი აქ დააგროვილ ტენითა და სასარგებლო საკვები ნივთიერებებით იკვებება და საზრდოობს. ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენთანაც ხეებზე ორქიდეები იყოს, ალბათ სადაც მათი სამშობლო, როგორც ჩვენთან არის ახლა პარკში სუროები, ესეა ორქიდეები. ახლა ეს ფიჭვი გამხმარი არ არის, ძალიან კარგი გადასარ, ამიტომ არ ძრება. გამხმარს უფრო მარტივად ძრება. არის ხოლმე რომ აი მოჭრილი ფიჭვი, შეიძლება ნახოთ ძირს დაგდებული და
ძალიან მარტივად ძრება. თუ ასეთ ნახავთ, ასეთ ფიჩს და მოვაძრობთ, ნუ სხვა საშუალება თუ არ გვექნება, მაშინ მას ოდნავ განსხვავებული და უფრო ესეთი სიღრმისეული დამუშავება დასჭირდება. ასე რომ მეგობრებო, შევეცდები ეს ყველაფერი თავად გავაკეთო, დეტალურად აგიხსნათ. ახლა მე მინდა გაჩვენოთ ჩემი ნადავლი. ეს არის ის ქერქები, რომელიც ძირიდან ავკრიფ. ბუნებრივია, დასამუშავებელია, გასაწმენდია. ცხრი და რა ერთჯერ. და მხოლოდ ამის შემდეგ გამოდგება ორქიდეების субстратат. გამიმართლა და მართლაც ვიპოვე ფიჭვის ხე, რომელიც ნუ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო და თითქმის გამხმარი იდგა. ამ თლიანად გამხმარ ფიჭვის ხეს ძალიან მარტივად მოძრა აი ესეთი მთელი ქერქები. ამას მე არ დავამტრევ, გამოვიტანე აივანზე და დავყარე მზეზე, რატო? იმიტომ რომ თუ კარგად დააკვირდებით, აქ არის კვალი რაღაც მწერების. და მნიშვნელოვანია, რომ ეს ხის ქერქი კარგად გამოშრეს და წერებს საარსებო გარემო შეეზღუდოთ, ესე რომ ვთქვათ. ამ ქერქების დამტრევას არ ვაპირებ, არსებობს ეგეთ წოდებული ბლოკებზე ორქიდეების განთავსების მეთოდი. ამის გაკეთებას დიდი ხანია ვაპირებ და რა კი აი ეს მასალა ხელ შემხვდა, რა თქმა უნდა, შანს არ გავშვებ, მაგრამ მანამდე უნდა კარგად გამოვაშრო და აი ესე მზეზე დავყარე, რომ აი ეს საფრთხეები, რომელიც ახლა ამ ქერქს თან აქვს, ნუ მაქსიმალურად შეიზღუდოს. ძალიან ძნელი იქნება ამ ქერქის აი ესეთი მთლიანი ფორმით გამოხარშვა. მართალი გითხრათ, არც ვაპირებ, იმიტომ რომ აქ ფისი, ის რაც ტოქსიკურია ორქიდეისათვის, უკვე აღარ იქნება, ან ძალიან ცოტა იქნება. თვითონ ეს იფურცლება. გავასუფთავებ, რა თქმა უნდა, გავფხიკავ და ასე შემდეგ ამ ყველაფერს ჩავწერ და განახებ. როგორც გითხარით, მინდა ორქიდეები განმათავსო ბლოკზე. მაქვს ასევე ესეთი ხის რაღაც აზერავ, ეს რა ხეა, ზღვაზე ვიპოვე, წყალმა გამორიყა, თავის დროზე აკვარიუმისათვის წამოვიღე, მაგრამ ეხლა გადავიფიქრე და აი რაღაც კომბინაციას შევკრავ, თუ გამომივა და ორქიდეებმა ამ ყველაფერზე გაძლეს, მე აუცილებლად გავაკეთებ ამას, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში გამოვიტან ფართო სამსჯავროზე, თუ ეს ყველაფერი გამომივა. Ну, აი ამას ვაპირებ. რა თქმა უნდა, ახლა მე მაქვს მთლიანი ესეთი ფირფიტები. მაქვს ასევე პატარა ნაკუწები, ყველაფერს დავამუშავებ, ჩავწერ და წარმოგიდგენთ. ესე იგი, გადავწყვიტე დავამუშავო ფიჭვის ხის ქერქი. აქ სხვადასხვანაირი ნამტრევები მიპოვია, როგორცა ჩანს. არის ზოგი ესეთ მეტნაკლებად სუფთა და რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე ამ ნატეხებს ავიღებ, ბევრი არ მჭირდება, მინდა რომ მე თვითონ დავამუშაო და ვნახო როგორ გამოდგება ჩემს მიერ დამუშავებული ქერქი. არის აი ესეთები მეტნაკლებად სუფთა. დაჭრის დროსაც თუ რამე შიგნით ხარვეზი აქვს ან ფისის ნაწილები, ან რა ვიცი, მავნებლები ჭიაღოა, ამასაც ვნახავ. ბევრი არ მინდა, როგორც გითხარით. აი ეს და ეს. არა. აი ეს არის კარგი ნაჭერი. მაქვს ისეთები, რომელსაც აქვს ესეთი ფისის ნაჭრები. ეს რა თქმა უნდა უნდა მოვაცალოთ, იმიტომ რომ არ გამოგვადგება, შეიცავს ტოქსინებს, რომელიც შეიძლება არც თუ ისე სასარგებლოა ორქიდეისათვის. ეს ვაკეთებ. მაქვს აი სამორჩეული ქერქი, ესეთ ქურჭახში ჩავდე, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრ ნაგავს დაყრის და მე გამდინარე წყალში უნდა გავრეცხო. მაქვს მომზადებული დანა, მაკრატელი, იმიტომ რომ ესე მარტივად არ ხდება ამ ქერქების დატეხვა. ეს საკმაოდ ძნელი გასატეხია და არა ვარ დაინტერესებული, რომ იყოს წვრილი ფაქცია. ამიტომ მაკრატელს გამოვიყენებ. ან თქვენ ნახეთ, შეიძლება გქონდეთ სასხლავი მაკრატელი, უფრო ძლიერია და მცენარეების გასასხლავად გამოიყენებენ და უფრო კარგი მჭრელი პირი აქვს ასეთ მაკრატელს. რას ვაპირებ? ეს მინდა დავამუშაო. არსებობს ეგეთი მეთოდი, რომელიც გამოიყენება, რომ გარეცხავენ კარგად, შემდეგ 20 წუთი ადუღებენ, რომ ფისი და რაღაც მავნე ნივთიერება
ნაირადები გარეთ გამოიტანოს და თუ იქ არის პარაზიტები, ისინიც დაიხოცებიან. 20 წუთის შემდეგ გარეცხავენ, გააშრობენ კარგად, ეს დაახლოებით 24 საათი. შემდეგ კიდევ 20 წუთი ხარშავენ, ისევ გააშრობენ და მერე გამოიყენება ორქიდეების ჩასარკავად. მე რაკი აი ეს ნაწილები დავათვალიერე, აი რაღაც მავნებელი დადის ჭენჭულა. ამას შეიძლება დავათვალიერე და რაღაც მაინდამაინც ესეთი დიდი საფრთხები ვერ შევნიშნე. გადავწყვიტე, რომ არ გამოხარშო. მე პირადად გადავწყვიტე, რომ ჩემ შემთხვევაში ესეთი პატარა ფრაგმენტების დამუშავება პრობლემა არ იქნება, მაგრამ დიდი ფრაგმენტები, რომელიც ვიპოვე, იმას ვერ გამოხარშავ. ამიტომ ჯერ დავამუშავებ საპნიან წყალში, იმიტომ რომ ეს არის ანტისეპტიკი. გავაჩერებ, გაჩვენებ თან ყველაფერს. შემდეგ მოვაყრი ნაცარს, ნაცარი არის კარგად დამწვარ ნაცარს. ეს არის სასუქი საკვები ნივთიერებაც მათ შორის, ასევე ანტიპარაზიტული მოქმედების. სარცხი საპონი თავისას იზას, ნაცარიც თავისას იზას და პლუს იმედი მაქვს რაღაც საკვები ნივთიერებებით სასუქით, სასუქი ელემენტებით გაიჟღინთება ქერქი და შემდეგ უკვე გამოვიყენებ ორქიდეის ჩასარკავად. როგორც თქვი, ამის დამტრევა არც თუ ისე მარტივია. უნდა დავამტრიოთ მსხვილ ფრაქციებად. მსხვილი ფრაქცია, იმიტომ რომ ცენარებს კონდეს სასუნთქი საშუალება არის არც თუ ისე სუფთა საქმე, ბევრი ნაგავი იყრება, მაგრამ არაუშავს გასაკალაფეთ ყვავილების კეთილ დღეობისათვის. დავამტრიე როგორც იქნა და მთელი ოთახი ახლა უბრალოდ სამზარეულოში მუშაობ, არის ნაფოტები ცალსე და ვერ წარმოგიდგენიათ რამდენჯერ გავიფიქრე რა გინდა და ჩემო თავო წასულიყავი მაღაზიაში და გეყიდა, მაგრამ რა ვქნა, მინდა მე თვითონ ცადო და დავამუშაო და ნახო რა გამომივა. ანუ აი ამ ყველაფერს მე ახლა გავრეცხავ მოშოვიდან და რატო ჩავდე ესე ცხაურში, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი ესეთი წვრილი წვრილი ნაფოტები დარჩა, ეს არაფრად არ მჭირდება. პირიქით მე მჭირდება ოდნავ მსხვილი და საშუალო ფრაქცია, იმიტომ რომ დაგეგმილი მაქვს ჩემი გადარჩენილი ორქიდეა დახურულ სისტემაში ჩავკა. ნახოთ რა გამომივა თან ჩემს დამუშავებულ ქერქში. ანუ ამ ყველაფერს მე გავრიცხავ გამდინარე ცხელი წყლით, ცივი წყლით, როგორც ათქვის საპნიან ქაფში, მე კარგად გავრეცხავ, მე ნაცარს მოვაყრი. მოკლედ ძალიან ისეთი სადუდღნი გემა მაქვს წინ, საქმე მაქვს წინ. ესე გავრეცხე ფიჭვის ქერქი. ეს ყველაფერი არის დასამუშავებელი. მხოლოდ გარეცხვა ჩვეულებრივ გამდინარე წყალში არ ეყოფა. ვიცი რომ ხარშავი კიდევაც, მაგრამ აქ არსებობს სხვა რისკი, რომ აი ეს ჯერ არ ვიცი ეს ქერქი სადნა ჩამდო, რომ გამოხარშო, შეიძლება თქვა დავამტრიო ესე გამოხარშო, მაგრამ ეჭვმაქ რომ ესე თავის ღირებულებას, საკვები ღირებულებას დაკარგავს ორქიდეისათვის. ამიტომ გარეცხვის შემდეგ ამოვიღე, დავალაგე ესე აბაზანაში და შემდეგ დავამუშავე საპნიანი წყლით. რას ვაკეთებ? ვაშხურებ. კარგად, კარგად ვაშხურებ ორივე მხრიდან. ისე რომ არ დავინანო საპნიანი წყალი, დავასხა კარგად, დავალდო და ასე დავტოვებ ეს რამდენიმე საათი, 1 საათი მაგალითად. ანუ დამუშავების პირველი ეტაპი იყო ჩვეულებრივ წყალში, გამდინარე წყალში გავრეცხე და ეხლა მეორე ეტაპი არის სარეცხვის საპნის მაღალი კონცენტრაციის წყალი მივასხურე. დავტოვებ ეს 1 საათი, შემდეგ ამას გავრეცხავ ისედაც. ისევ გარეცხვის პროცედურას არ ვღებ, იმიტომ რომ ძალიან ხმაურია და კამერისათვის ეს ცოტა ისეთი უხერხული მოსასმენი იქნება. ხოლო შემდეგ რომ გავრეცხავ, ვაპირებ დავამუშავო ნაცარში და შემდეგი ფრაგმენტი იქნება ის, თუ როგორ ვამუშავებ მე ხირს ქერქეს, ფიჭვის ქერქს ნაცარში. ვაგრძელებ ქერქის დამუშავების ოპერაციას და მინდა აქვე გაგაფრთხილოთ, რომ ჯობია აიღოთ ძველი ჭურჭელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაგავი გაუვიდა. რატო ნაცარი? ნაცარსაც იგივე თვისებები აქვს, რაც საპნიან წყალს, დაახლოებით ანტისეპტიკური, რა თქმა უნდა, ანტიბაქტერიული, პლუს არის სასუქი. ეხლა მე ერთი მუჭო ნაცარი, კარგად დამწვარი ხის ნაცარი ავიღე და დავაზავე წყალში და აი ამ წყალში, ნაცრით გაზავებულ წყალში ჩავალაგებ ჩემი ფიჭვის ქერქებს. ამასაც დაახლოებით 1 საათი ჩავალბობ. ნუ გაფრთხილებთ, რომ ყველაფერი
საშინოდ გამოიყურება აბაზანაში. ეს არის გაფრთხილება, ჯობია რომ ამ გაფრთხილებას ორი უგდოთ. კონცენტრაცია, ანუ დოზირება, ესე რომ თქვა, ჩემ შემთხვევაში ნაცრის მე არ ვიცი, მართალი რომ გითხრათ, უბრალოდ ესეთი კარგი მუქი წყალი გამოვიდა. რა კი, ერთბაშად მე მცენარეების ჩადებას არ ვაპირებ ამ ქერქებში, ამიტომაც არ მეშინია, მე ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ავდგე და გადავავლო წყალი. ხოზე მოაყრი ამ ქერქს რაღაცას და ქიმიო უცნაურ ოპერაციებს ჩავდივარ, მაგრამ არ მეშინია, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ამას ხაწყალი უნდა გადავავლო. ალბათ საკმაოდ დიდხანს. არ გამოხაშა. ეს ნაცარი თავისას იზავს, რაც არ ქნა სარეცხვის საპოვნა. მე გავავლებ და გავიტა სუფთა ჰაერზე, აივანზე უბრალოდ გასაშრობად, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, მე გამოხაშვას ამ ქერქებს არ ვუპირებ. იმიტომ რომ არ დაკარგოს თავისი საკვები მნიშვნელობა. მოკლედ დავასრულე ჩემი ალქიმიკოსობანა. დავამუშავე ცალკე დიდი ფრაგმენტები და ასევე დავჭერი ქერქი ქოთნისათვის საშუალო და დიდ ფრაქციებად და ვარ ფრიად კმაყოფილი. როგორც თავიდანვე ვთქვი, დავაპირებდი გავრეცხე ცივწყალში, ცხელწყალში, გამდინარე წყალში, დავამუშავე სარეცხვის საბნის ქაფით, გავამდიდრე ნაცრით და მოკლედ ვარ ფრიად კმაყოფილი. ეხლა ეს გადამჩენია, ეს ყველაფერი როცა დაიწურება, გავაბრძანო აივანზე და გაშრეს, ხოლო შემდეგ, ნუ დაახლოებით 24 საათის შემდეგ ეს ყველაფერი იქნება უკვე მზად იმისათვის, რომ გამოვიყენო ქოთანში. ხოლო შემდეგ, ისე თქმა მინდოდა, როდესაც ჩემს ორქიდეას ჩავდებ აი ამ ქერქში და ის გაიხარებს, იქნება ფრიად ამაყი და რა თქმა უნდა არ გამოგაპარებთ ამ ამბავს. არც თუ ის რთული აღმოჩნდა ორქიდეების სუბსტრატის დამუშავება და პირიქით სახალისოც. მეგობრებო, მე ეს ვიდეო აქ მინდა დავასრულო, ხოლო რაც შეგეხებათ თქვენ, თუ ეს თქვენთვის საინტერესო გამოდგა, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ, რას ფიქრობთ თქვენ ქერქის ამ მეთოდით დამუშავების შესახებ. გამოიწერეთ ჩემი არხი, ესტუმრეთ ასევე Facebook გვერდს იგივე დასახელებით ორქიდეომანია და ერთმანეთს გაუზიაროთ შთაბეჭდილებები და გამოცდილება. და ასე და ამგვარად ერთმანეთის დახმარებით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.